მოგესალმებით ჩვენ ვაგრძელებთ ვებინარების სერიას და ამჯერად შემოგთავაზებთ კიბერ ჰიგიენის კურსს. დღევანდელ ვებინარზე ჩვენ მიმოვიხილავთ იმ საინტერესო თემებს, რომელიც დღესდღეობით ძალიან აქტუალურია, განსაკუთრებით დისტანციურ რეჟიმზე გადასვლის შემდეგ, რაც ჯობია რომ მოვიქცეთ და ასე შემდეგ. დღევანდელ ვებინარს გავუძღვებით მე, ანზორ მეხრიშვილი, ბიდიო საქართველოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების ხელმძღვანელი და ნიკა ვაჭრიძე, ჩვენი ინფორმაციული უსაფრთხოების უფროსი ოფიცერი. ჩვენ განვავრცობთ სხვადასხვა თემებს. მანამდე ორი სიტყვით იმ სერვისების შესახებ თუ რას თავაზობთ ჩვენს მომხმარებელს კონკრეტულად კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულება. ეს არის ინფორმაციული უსაფრთხოების კონსულტაციები სხვადასხვა კომპანიებისათვის. ჩვენ გარკვეულწილად პასუხისმგებელი პირები ვართ სხვადასხვა კომპანიების ინფორმაციული უსაფრთხოებაზე, მათ ვაძლევთ რჩევებს, ქმნით მათთვის ინფორმაციული უსაფრთხოების განვითარების სტრატეგიას, უნერგავთ კონტროლებს და ასე შემდეგ. ჩვენ ასევე ვაწვდით სხვადასხვა კომპანიებს ინფორმაციული უსაფრთხოებისა და ინფორმაციული სისტემების აუდიტის სერვისს, რომელიც შეიძლება მოთხოვნილი იყოს რეგულატორის მიერ, ან თვითონ კომპანიას უნდა, მის მენეჯმენტს უნდა მის ხელთ არსებული IT გარემოს აუდიტი და გარკვეულწილად განვითარების და გაუმჯობესების გეგმა. ასევე ვნერგავთ სხვადასხვა კომპანიებში ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის საერთაშორისო სტანდარტს ISO 27001-ს, რომელიც თვითონ ბიდიოშიც დავნერგეთ 2019 წლის ბოლოს და შესაბამისად წარმატებით გავიარეთ კიდეც სერტიფიცირება. Modern Workplace-ი, რომელიც დღესდღეობით ფაქტობრივად 2020 წლის გამოწვევა არის, რაც გულისხმობს Microsoft-ის პროდუქტებით დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე გადასვლას. და ამ სერვისის და შესაბამისი გარემოს მოწყობაში ვეხმარებით, ამ სერვისს უწევთ და შესაბამისი გარემოს მოწყობაში ვეხმარებით კომპანიებს. ფიშინგი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა არის განსაკუთრებით დღესდღეობით და ამაზე შედარებით ცალ ვისაუბრებთ შემდეგ სლაიდებზე. ფიშინგის სიმულაციას თავაზობთ ასევე კომპანიებს, რაც ეხმარებათ მათ გაიგონ მათი თანამშრომლების რეალური უნარჩვევები, ცოდნა თუ როგორ უნდა მოიქცნენ ფიშინგის მიღების დროს. ასევე თავაზობთ ტრეინინგებს, რომელიც კონკრეტულად კომპანიაზეა მორგებული, მის პოლიტიკებზე, ზოგადად საუკეთესო პრაქტიკებზე და ასე შემდეგ, მათი სტაფისთვის. ჩვენ ამ სერვისს თავაზობთ როგორც, ასე ვთქვათ, მათ გარემოში, ანუ მათ სივრცეში, ასევე ბიდიო აკადემიის სივრცეში. ანუ ჩვენ შეგვიძლია როგორც ჩვენ მივიდეთ ამ კომპანიაში ჩავუტაროთ ტრეინინგები მათ სტაფს, ასევე მათ თანამშრომლები შეიძლება მოვიდნენ ჩვენთან ოფისში და იქ მიიღონ შესაბამისი სერვისი. ასევე ეგრეთ წოდებული შეღწევადობის ტესტირება, ანუ penetration testing-ი, რაც ემსახურება იმას, რომ აღმოვაჩინოთ სისუსტეები ვებ გვერდებზე და ზოგადად ვებ გვერდებთან დაკავშირებულ სისტემებთან, ასევე შესაძლოა შეღწევადობის ტესტი ზოგადად ჩავატაროთ ინფრასტრუქტურაზე, გარე პერიმეტრზე, ასევე კომპანიის შიგნით, რათა ნახოთ რა სისუსტეები აქვს კომპანიას, რა სისუსტეები აქვს ვებ გვერდს და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ არ დადგეს ინფორმაციული ან კიბერ რისკი. დღევანდელი ჩვენი განხილვის თემები იქნება სოციალური ინჟინერია, როგორც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული კიბერ შეტევის ტიპი და ელფოსტის უსაფრთხოება. ჩვენ მოგცემთ რჩევებს რა გაითვალისწინოთ იმისათვის, რომ თქვენი ელფოსტა იყოს დაცული. პაროლები როგორც დაცვის პირველი ბარიერი და ორდონიანი აუთენტიფიკაცია როგორც დამატებითი კონტროლი იმისათვის, რომ არ მოხდეს ჩვენს გარემოში, ციფრულ გარემოში არაავტორიზებული წვდომა. ვისაუბრებთ ანტივირუსულ სისტემებსა და პროგრამული უზრუნველყოფის განახლებების მნიშვნელობაზე, ასევე სახლის ინტერნეტის უსაფრთხოებაზე და VPN-ზე, როგორც უსაფრთხო კავშირის მეთოდზე, მობილურ აპლიკაციებზე, რა უნდა ვიცოდეთ, რა გავითვალისწინოთ, როდესაც ჩვენს მობილურ ტელეფონებში ვაინსტალირებთ სხვადასხვა ტიპის მობილურ აპლიკაციებს. ასევე ვისაუბრებთ მობილური მოწყობილობების, როგორც არის მობილური ტელეფონი, ლეპტოპი, პორტატული მოწყობილობები, მათ უსაფრთხოებაზე.
და ალბათ დღესდღეობით ყველაზე აქტუალურ თემაზე, რაც არის ბავშვები, ჩვენი შვილები ინტერნეტში და მათი პირადი გარემოს უსაფრთხოება. ორი სიტყვით ასევე შევეხები იმ დინამიკას, რაც პრინციპში ბოლო არასრულ 4 თვეში შეიმჩნევა მსოფლიო მასშტაბით. კომპანიები მასიურად ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს, გადადიან დისტანციურ სამუშაო გარემოზე, იყენებენ ისეთ აპლიკაციებს, როგორც არის WhatsApp-ი, Zoom-ი, Microsoft Teams-ი და ასე შემდეგ და შესაბამისად ამ პერიოდში ყველაზე მოთხოვნადი აპლიკაციები თუნდაც Play Store-ზე არის WhatsApp-ი და Zoom-ი, ხოლო Microsoft Teams, რომელსაც Microsoft-ი ბოლო რამდენიმე წელია ნელ-ნელა ავითარებს და განიხილავს როგორც Skype for Business-ის ხვალინდელ დღეს, ასე ვთქვათ, ყოველდღიურად ამ აპლიკაციას ყავს 44 მილიონი აქტიური მომხმარებელი, დღევანდელი ჩვენი ვებინარი სწორედ Microsoft Teams-ით ხორციელდება. ამ ბოლო 3 თვე ნახევარში ფიშინგის შეტევები, რომლებზეც შემდეგ ნიკა უფრო ცალ ისაუბრებს ამ თემაზე, 660%-ით არის გაზრდილი და ძირითადი მისი თემატიკა სწორედ კორონავირუსებთან და COVID-19-თან უკავშირდება. და ბოლო სტატისტიკა Google ყოველ დღე ბლოკავს 18 მილიონ წერილს, რომელიც შეიცავს COVID-19-თან დაკავშირებულ ინფორმაციას და ამავე დროს შეიცავს მავნე კოდს, ვირუსს და ასე შემდეგ. დღევანდელი ვებინარის დროს თქვენ შესაძლებლობა გექნება დასვათ ნებისმიერი კითხვა და ჩვენ თუ მოვახერხებთ პასუხის გაცემას მიმდინარეობის დროს გიპასუხებთ, თუ არა და დღევანდელი ვებინარის დასრულების შემდეგ თითოეულ კითხვაზე ამომწურავად გაგცემთ პასუხს. შეტევის ვექტორები საიდან უნდა ველოდოთ საფრთხეებს, ამაზე უკვე ვცლად ნიკა გვესაუბრებ. მადლობა ანზორ, მოგესალმებით. ახლა კი ვისაუბრებთ კიბერ შეტევების ყველაზე პოპულარულ ვექტორებზე, თუ საიდან უნდა ველოდოთ საფრთხეებს და რას მოველოდოთ და როგორ დავიცვათ თავი. ამის შესახებ დეტალურად მოგახსენებთ. სლაიდზე ჩვენ ვხედავთ ყველაზე პოპულარულ ვექტორებს, თუ რომელი ვექტორების გამოყენებით ახდენენ ჰაკერები ჩვენს შეტევას, ჩვენს კომპიუტერებზე. კარანტინის გამო ახლა უამრავი კომპანიის თანამშრომელი გადასულია დისტანციური მუშაობის რეჟიმზე. ზოგიერთი მათგანი მუშაობს კორპორატიულ მოწყობილობებზე, თანამშრომლებს გულისხმობ, ზოგი პირად კომპიუტერებზე. პირად კომპიუტერებზე ვინც მუშაობს, ფაქტიურად გასულია კომპანიების კონტროლის გარეთ ეს კომპიუტერები, ხოლო ვინც კორპორაციულ კომპიუტერებზე მუშაობს, რა თქმა უნდა, მათი რისკი ნაკლებია. ბევრი კომპანია ასეთი სწრაფი ცვლილებისთვის მომზადებელი აღმოჩნდა, რომ გადასულიყვნენ დისტანციური მუშაობის რეჟიმზე და ახლა ვისაუბრებთ თუ რა საფრთხეებს შეიცავს ეს ყველაფერი და როგორ ავირიდოთ თავიდან. სლაიდზე ხედავთ, რომ პირველ რიგში გვიწერია ელექტრონული პოსტის სერვისი, დიახ, ელექტრონული პოსტის სერვისი დღეისთვის მოწინავე პოზიციას იკავებს. მიმდინარე სტატისტიკით 94% შემთხვევებში იყენებენ ჰაკერები ელპოსტას მავნებელი კოდის ჩვენს კომპიუტერებამდე მოსატანად, მომხმარებლის კომპიუტერამდე მისატანად. იგი შეიძლება შეიცავდეს მავნებელ დოკუმენტს, ლინკს და ამ შემდეგ, რაზეც უკვე სხვა სლაიდებზე ქვემოთ ვისაუბრებთ დეტალურად. ასევე ცნობილია ყველასთვის, რომ მავნე კოდის გავრცელებისთვის გამოიყენება USB მოწყობილობები და რაც დღევანდელი სტატისტიკით ასევე იკავებს მაღალ პოზიციას. სოციალური ქსელები და მესენჯერები ეს არის სივრცე, სადაც ხდება ძალიან დიდი რაოდენობის ინფორმაციის მიმოცვლა ადამიანების შორის და ჰაკერები რა თქმა უნდა ხელიდან არუშებენ ამ შესაძლებლობას, რომ გამოიყენონ სოციალური ქსელები მავნე კოდის გასავრცელებლად. მეთოდოლოგია დაახლოებით იგივეა, ხდება მესენჯერებში, ალბათ Facebook-ზე ჩვენ ყველა ხშირად ვიღებთ შეტყობინებებს, რომ გადადი ლინკზე და ამ შემდეგ, რომელიც მავნებელია და უნდა მივაქციოთ ყურადღება. ასევე ცუდი რეპუტაციის ჰქონდა ვებგვერდები, სადაც ჩაშენებულია უკვე ისეთი მავნე კოდები, რომლის გახსნის შემთხვევაშიც
ჩვენი კომპიუტერი შეიძლება დაინფიცირდეს, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება მივაქციოთ ვებგვერდების რეპუტაციასაც შევდივართ და სხვადასხვა დაცვის მექანიზმებს, რომლებიც უნდა იყოს გამოყენებული სანდო ვებგვერდებზე, რაზეც ვისაუბრებთ დეტალურად. ჩვენთვის სამწუხაროდ და ბოროტმოქმედებისთვის, ჰაკერებისთვის საბედნიეროდ საქართველოში პირატული პროგრამული უზრუნველყოფების გამოყენება ძალიან მაღალი მაჩვენებელი გვაქვს გამოყენების. Პირატული პროგრამის გამოყენების დროს ჩვენ ვაყენებთ ჩვენს სისტემას, კომპიუტერს საფრთხის წინაშე, რისკის წინაშე. რისკში გულისხმობ რამოდენიმე ფაქტორს. პირველი ეს არის, რომ ჩვენ არ გვაქვს ოფიციალური მხარდაჭერა პირველ რიგში იმ კომპანიისა, ვის დაწერილიც არის ესა თუ ის პროგრამული უზრუნველყოფა და ასევე მათ გასააქტიურებლად, რომ მათ გამართულად იმუშაონ, ანუ მოვატყუოთ, გავტეხოთ, ვაყენებთ კრეკებს, პაჩებს, სხვა ადამიანების მიერ დაწერილებს, ანუ მესამე მხარის მიერ დაწერილს, რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავთ რა ოპერაციებს ასრულებს ესა თუ ის პაჩი, კრეკი background-ში. ანუ შეიძლება ხშირ შემთხვევაში ეს არის მავნე პროგრამის შემცველიც, რაც სხვადასხვა მიზნებით შეიძლება იქნას გამოყენებული შემდგომ. რა მეთოდებზე და მიზნებზე ვისაუბრებთ უკვე დეტალურად ქვემოთ, ანუ მიმოხილვასავით გადაცანით ტრენდები, ვექტორების და ასევე გავრცელებული ჰაკინგის შემთხვევებში ხშირად გვხვდება სუსტი პაროლები, ანუ მომხმარებლები როდესაც იყენებენ სუსტ პაროლებს ან გავრცელებულ პოპულარულ პაროლებს, რომლის გატეხვა და გამოცნობა მარტივია. ანზორ მოახსენა სოციალური ინჟინერია, რაზეც მოგახსენოთ, რომ სოციალური ინჟინერია ეს არის თვალთობის სახეობა, რომელიც გამოიყენება ძალიან ფართოდ და სხვადასხვა არხებით. შეიძლება ეს იყოს სატელეფონო ზარი, როდესაც ეცდებიან დაგირეკონ და გამოგზავნონ პირადი ინფორმაცია, შეინიღბებიან როგორც რომელიმე კომპანიის თანამშრომლები და ეს შეეძლებიან თქვენი პირადი მონაცემები გამოგზავნონ. შეიძლება იყოს SMS შეტყობინება ჩვეულებრივი და ინფორმაციის მიწოდების სხვადასხვა მოწყობილობებით შეეძლებიან მოგაწოდოთ ინფორმაცია. მნიშვნელოვანია ყურადღებით მოვაკიდოთ ასეთ ზარებს, SMS-ებს, გადავამოწმოთ გამომგზავნი და არავითარ შემთხვევაში არ გავვრცეთ ჩვენი პირადი ინფორმაცია, მაგალითისთვის პირადი ნომერი, პაროლი და ასე შემდეგ. ელექტრონული პოსტა, რაზეც ვისაუბრეთ, რომ ტრენდში მოწინავე პოზიციას იკავებს, ჰაკერები აქტიურად იყენებენ მართლაც რომ ელექტრონულ პოსტას, გავრცელებული არხია მომხმარებლებთან მავნე კოდი რომ მივაწოდოთ. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული არხია. მავნე კოდში გულისხმობ ლინკებს ან ზედ მიმაგრებულ დოკუმენტებს, იქნება ეს Word-ის დოკუმენტი, PDF-ი თუ სხვა. მნიშვნელოვანია წერილების მიღებისას აუცილებლად გადავამოწმოთ თუ ვინ არის გამომგზავნი, ნამდვილად ველოდებით თუ არა ასეთი ადამიანისგან ამ მსგავსი პიროვნებისგან წერილის მიღებას. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეს მიმსგავსებულიც კი იყოს იმ ადამიანის მეილთან, ვისაც ეკონტაქტებით ძალიან ხშირად, რათა დამაჯერებელი იყოს წერილის ლეგიტიმურობა. ასევე ასეთი ტიპის წერილებში ჰაკერები ხშირად ეცდებიან, რომ ისეთი ტექსტი მოგწერონ, რომ მაქსიმალურად დაგაჩქარონ მოქმედებისკენ, მაქსიმალურად მოგიწოდონ იმისკენ, რომ უკონტროლოთ, დაუფიქრებლად, გაუაზრებლად და ავტომატურად, მექანიკურად გახსნათ და გადახვიდეთ ლინკზე, ან გახსნათ დოკუმენტი, რომ სუბიექტში მიგიწერონ სასწრაფო საქმეა, გამოგზავნონ ხელმძღვანელობის თქვენი ხელმძღვანელობის სახელით მიმსგავსებული, გაყალბებული მეილით, თუმცა მიმსგავსებული სახელით და დაგაჩქარონ, რომ გადახვიდეთ ამა თუ იმ ლინკზე, რომელიც უკვე თქვენს სისტემაში გაუშვებს მავნე პროგრამულ უზრუნველყოფას. ნუ გახდებით მავნე კოდის გავრცელების წყარო თქვენ თვითონ თქვენს კომპანიაში აუცილებლად გადაამოწმეთ მეილი და ისე დაუფორვარდეთ სხვა კოლეგებს.
პოსტაზე მნიშვნელოვანი გამოიყენოთ ძლიერი პაროლი და ასევე ორმაგი აუთენტიფიკაციის მექანიზმები, რაც გაიცავს თქვენს ელექტრონულ პოსტას იმისგან, რომ არ დაეუფლოს თქვენს პაროლს ან თქვენს ელექტრონულ პოსტას ბოროტმოქმედი, იგივე ჰაკერი. ყოველთვის რომ შევაჯამო, ვამოწმებთ გამომგზავნისმის მეილს, არ მხოლოდ სახელმწიფოს, არამედ ელექტრონული პოსტის მისამართს, სადაც გამოჩნდება სწორად იმ დომეინიდან არის თუ არა გამოგზავნილი, რომლის თანამშრომლადაც ასაღებს თავს წერილში. ესა თუ ის მომხმარებელი. ახლა კი პაროლებზე დეტალურად თუ როგორი არის ძლიერი პაროლი და როგორი პაროლები უნდა გამოვიყენოთ სხვადასხვა სერვისებზე, მოგვახსენებს ანზორი. ანზორ გადმოგცემ სიტყვას. მადლობა. პაროლი გარკვეულწილად არის პირველი დაცვის ბარიერი და მექანიზმი ჩვენს ციფრულ გარემოში. თვითონ პაროლი არის სიმბოლოების, ციფრებისა და ასე ვთქვათ, სპეცსიმბოლოების ერთობლიობა, რომელიც გამოიყენება სხვადასხვა სისტემაში ავტორიზაციის პროცესისთვის, ან შესაძლოა ჩვენ პაროლით ვახდენდეთ გარკვეული კონფიდენციალური ან პირადი ინფორმაციის დაცვას, ეს იქნება Word-ის, Excel-ის ფაილები, იქნება არქივები გარკვეული ინფორმაციის და ასე შემდეგ, იმისათვის რომ არაავტორიზებულმა პირმა არ განახორციელოს მასზე წვდომა. მსოფლიოში ეს ნაჩვენება სლაიდზე მხარეს, ეტყვი გამოჩნდეს ეს სლაიდიც. ცოტა აგვიანებს გადართვის შემდეგ გამოჩენა. ხო, მარცხენა მხარეს თქვენ ხედავთ მსოფლიოში გავრცელებული პაროლების მაგალითებს. ეს არის 1-დან 6-მდე ციფრები, ფრაზა I love you, ბეისბოლი, პასვორდი თვითონ და ასე შემდეგ, ასეთი ძალიან ბევრი არის, რომელიც მარტივად სულ რამდენიმე მცდელობით შეიძლება გამოიცნოს დაინტერესებულმა პირმა და ასევე არსებობს სპეციალური ხელსაწყოები, პროგრამული უზრუნველყოფები, ასევე რომლებიც ავტომატურ რეჟიმში მოსინჯავს ყველა ცნობილ ასეთ პაროლს პირველ რიგში და შემდეგ მიიღება გარკვეული თანმიმდევრობით და შეიძლება რომ თქვენი პაროლი გამოიცნოს. იმისათვის რომ ჩვენი პაროლის გამოცნობა იყოს მაქსიმალურად ძნელი, რთული და იმდენად ბევრ დროს ითხოვდეს, რომ უბრალოდ არარელევანტური იყოს მისი მცდელობაც კი რომ გამოიცნონ, მნიშვნელოვანია შემდეგ რაღაცების გათვალისწინება, რომ იყოს მინიმუმ 8 სიმბოლო სიგრძის, შეიცავდეს ჩვენ კლავიატურაზე დავხედავთ, აქ არის დიდი და პატარა ლათინური ასოები, ციფრები 0-დან 9-ის ჩათვლით და ეგრეთ წოდებული სპეციალური სიმბოლოები, როგორც არის ძაღლუკა, ძახილის ნიშანი, ძიეზის ნიშანი, დოლარის ნიშანი და ასე შემდეგ და მნიშვნელოვანია რომ ამ ციფრებიდან 4 ტიპის სიმბოლოდან 3-ს მინიმუმ შეიცავდეს. თუ 4-ს შეიცავს, თლად უკეთესი და მნიშვნელოვანი მესიჯი ასე ვთქვათ, შევცვალოთ პაროლები პერიოდულად, ეს იქნება 3 თვეში ერთხელ, 6 თვეში ერთხელ, ისეთ სისტემებშიც კი, რომლებიც ავტომატურ რეჟიმში ასე ვთქვათ, იძულებითი წესით არ გთხოვენ პერიოდულად ასეთი პაროლების ცვლილებას. ამ ცხრილში თქვენ ნათლად ხედავთ თუ რა დრო ჭირდება სხვადასხვა სისტემის, სხვადასხვა ტიპის პაროლის გატეხვას, ასე ვთქვათ, სხვადასხვა პროგრამების გამოყენებით. თუ არის მაგალითად 6 სიმბოლო სიგრძის პაროლი და მხოლოდ პატარა ასოებს შეიცავს, მის გატეხვას 10 წუთი სჭირდება, თუმცა თუ იქნება ჩვენი რჩევის მაგალითზე გათვალისწინებით, იქნება 8 სიმბოლო სიგრძის მაგალითად და შეიცავს როგორც პატარა და დიდ ლათინურ ასოებს, ასევე სპეციალურ სიმბოლოებსა და ციფრებს, დაჭირდება 463 წელი, რომლის მაგალითად გატეხვას 4 თაობა შეიძლება დაჭირდეს და ნუ არარელევანტური იქნება მისი მცდელობაც კი. თუმცა ხშირ შემთხვევაში შესაძლოა არ დაჭირდეთ თავდამსხმელებს პაროლის ასე ვთქვათ ბრჭყალებში ვთქვათ ჩამოყრა იმისათვის რომ თქვენ სისტემაში განახორციელონ წვდომა. ნიკამ წეგან ისაუბრა სოციალურ ინჟინერიაზე, რომელიც ძალიან გავრცელებული მეთოდია, თუნდაც თქვენი პაროლის ხელში ჩაგდების და სულ არ დაჭირდებათ თქვენი 8 სიმბოლოიანი პაროლის გატეხვა, თუ მოახერხეს თქვენი მოტყუება და გარკვეული მეთოდებით, სიმულაციებით მოახდინეს თქვენი პაროლის გამოძალვა.
ძალიან კარგი ხელსაწყოები არის ეგრეთ წოდებული პაროლების მენეჯერები, ესენიც არის სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა დასახელების, თუმცა კონკრეტულად ჩვენი სკრინშოტი მოტანილი გვაქვს LastPass-ის. ეს პროგრამები დაგეხმარებიან თქვენ რთული პაროლის გენერირებაში, მარჯვენა უკიდურეს მარჯვენა სურათზე თქვენ ხედავთ რენდომად დაგენერირებულ პაროლს, რომელიც უბრალოდ სიმბოლოებისგან შედგება და არ ასოცირდება რაიმე სიტყვასთან ან ფრაზასთან. შეიცავს 4-ვე ტიპის სიმბოლოს, ირჩევთ თქვენ რა სიგრძის იყოს ეს პაროლი და ეს სისტემები ინახავენ თქვენს ნაცვლად პაროლებს, თქვენ ზეპირადაც არ იცით შესაძლოა ეს პაროლები, ან იცით, თუმცა ამ სისტემამაც იცის და დაშიფრული სახით ინახავს თქვენს პაროლს. ამავე დროს ეს აპლიკაციები გთავაზობენ გარკვეულ add-on-ებს ბრაუზერებისთვის, რის ინსტალაციის შემდეგაც პაროლების მენეჯერები ავტომატურ რეჟიმში შეავსებენ მათთვის ნაცნობი სისტემისთვის, როგორც შეიძლება იყოს Facebook-ი, Amazon-ი და ასე შემდეგ თქვენს პაროლს. ისე რომ თქვენ შესაძლოა საერთოდაც არ იცოდეთ ეს კონკრეტულ სისტემაში პაროლი რა გაქვთ. თქვენ დაგჭირდებათ ერთადერთი ეგრეთ წოდებული master password-ის, ანუ მთავარი პაროლის დამახსოვრება და გენერირება და მნიშვნელოვანია რომ ეს პაროლი იყოს მაქსიმალურად რთული და არ ასოცირდებოდეს თქვენთან არანაირად. ორდონიანი აუთენტიფიკაციის მექანიზმსაც შევეხებით, როგორც გარკვეულწილად დაზღვევის მექანიზმი გარკვეულ სისტემაში ავტორიზაციის პროცესისთვის. რა არის ორდონიანი აუთენტიფიკაცია? ზოგადად აუთენტიფიკაციისთვის გვჭირდება 3 პარამეტრი ერთ-ერთი, თუნდაც. ეს არის რაღაც, რაც ვიცით, ეს არის მაგალითისთვის ეს არის პაროლი, რაღაც, რაც გვაქვს, ეს შესაძლოა იყოს დიჯიტალი თუნდაც და რაღაც, რაც ვართ. მაგალითად, თითის ანაბეჭდი, თვალის ბადურის ანაბეჭდი და ასე შემდეგ. ამ 3-დან 2 მექანიზმის გამოყენებაც კი უკვე ართულებს ჰაკერისთვის თქვენ სისტემაში შემოღწევას და ითვლება, რომ თქვენ უკვე გაქვთ ორდონიანი ავტორიზაცია. თუმცა შესაძლოა გამოყენებული იყოს 3-ვე მათგანი და ეს ეგრეთ წოდებული დამატებითი დაცვის მექანიზმი იქნება უფრო რთული. ორდონიანი ავტორიზაცია და მრავალდონიანი ავტორიზაცია ზოგადად გვიცავს როგორც ფიშინგის სიმულაციისაგან, ისე ეგრეთ წოდებული brute force შეტევისგან, რომელიც მიზანი არის, როგორც ზემოთ ვისაუბრე, პაროლის გამოცნობა, თქვენი პაროლის გამოცნობა გარკვეული აპლიკაციის მიერ და ასევე third party ავტორიზაციების, როგორც მაგალითად სხვადასხვა აპლიკაციებს ან ვებგვერდებზე თქვენ შესაძლოა გადიოდეთ ავტორიზაციას თქვენი Facebook-ის ან Google-ის ანგარიშით, აკაუნტით. ორდონიანი ავტორიზაცია დაგიცავთ თუნდაც იმისგან, რომ თუ თქვენ წყალებში წამოეგეთ phishing-ს და გაამჟღავნეთ თქვენი პაროლი, თავდამსხმეს დაჭირდება ასევე თქვენი ტელეფონის ნომერის პირობითად, რომელზეც მოგივათ ერთჯერადი პაროლი სისტემაში აუთენტიფიკაციისათვის. მაგალითად, ეს ფუნქციონალი აქვს როგორც Facebook-ს, ისე Gmail-ს, აქვს სხვადასხვა სისტემებს და ჩვენი რჩევა იქნება, რომ იმ სისტემებს, რომელსაც ამის შესაძლებლობა აქვს, რომ ორდონიანი აუთენტიფიკაციის მექანიზმი შემოგთავაზონ, გამოიყენეთ, ჩართეთ, ამით თქვენ შეამცირებთ თქვენს ციფრულ გარემოზე უცხო პირის ავტორიზაციის რისკს. ეს 2 თემა გარკვეულწილად რო შევაჯამოთ, ჩვენ გირჩევთ გამოიყენეთ რთული პაროლი, შეცვალეთ ის პერიოდულად, მიუხედავად იმისა, სისტემა გთხოვთ თუ არ გთხოვთ ავტომატურ რეჟიმში პაროლის ცვლილებას, გამოიყენეთ სხვადასხვა პაროლის სხვადასხვა სისტემაში. მაგალითისთვის, თქვენს სამსახურში კორპორატიულ რესურსზე რა პაროლსაც იყენებთ კომპიუტერში ავტორიზაციისათვის, იგივე პაროლს მოგამოიყენებთ თქვენს პირად Facebook-ზე, ან Gmail-ზე, ან Amazon-ზე. ეცადეთ, რომ თითოეულ ასეთ რესურსზე მაქსიმალურად გამიჯნოთ კორპორატიული და პირადი გარემო და პირად გარემოშიც კი სხვადასხვა ტიპის რესურსებზე გამოიყენეთ სხვადასხვა პაროლები, ერთმანეთთან დაუკავშირებელი. რათა ერთი სისტემის გატეხვამ ეს შესაძლოა იყოს როგორც თქვენგან პაროლის გამოძალვა, ასევე იყოს სხვადასხვა სერვისებისთვის შემთხვევები, როდესაც მათზე მოხდა კიბერ შეტევა და მათი მონაცემთა ბაზებიდან მოხდა გარკვეული პაროლების გაჟონვა. ასეთ დროს თქვენ დაცული იქნებით, რომ ერთი სისტემის გატეხვა არ გამოიწევს ავტომატურად თქვენი არ ჩააყენებს რისკის ქვეშ თქვენ სხვა სისტემებს. არ გააზიაროთ პაროლი, არ ჩაიწეროთ ეს პაროლები არსად, ხშირად გვინახავს
ლეპტოპების ქვეშ ამოდებული პაროლები, გარკვეული სტიკი ნოუთებზე დაწერილი პაროლები, როდესაც ვერ იმახსოვრებდა იუზერი მომხმარებელი ამ პაროლებს, ან ქონია შემთხვევები, როდესაც გვინახავს საზიაროდ გაკეთებული პაროლებიც, როდესაც თანამშრომელი ერთ თანამშრომელი მეორეს უტოვებდა მაგალითად პაროლს იმისათვის, რომ მას ესარგებლა მის არყოფნაში მისი მომხმარებლით. არ გააზიაროთ თქვენი პაროლი, რადგან თქვენი მომხმარებლის სახელით განხორციელებული ნებისმიერი ქმედება პასუხისმგებელს ხდით თქვენ. ეცადეთ გამოიყენოთ ორდონიანი აუთენტიფიკაციის ფუნქცია იქ, სადაც ამის შესაძლებლობა გაქვთ და გამოიყენეთ პაროლების მენეჯერები იმისათვის, რომ გარკვეულწილად რისკები შეამციროთ მაქსიმალურად. სხვადასხვა სისტემისთვის ეს პაროლების მენეჯერები დააგენერებენ სხვადასხვა ტიპის პაროლს, რომელიც თქვენც კი არ გეცოდინებთ და ისინი შეინახავენ დაცული სახით. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ასევე ეგრეთ წოდებული მავნე კოდები, ჩვენ ხშირად მათ უბრალოდ ვირუსებსაც მოვიხსენებთ და როგორ დავიცვათ თავი სწორედ ამ მავნე კოდებისგან, ამაზე უკვე ვცლად, ამ შემდეგ თემებზე უკვე ვცლად ნიკა გვესაუბრება. ნიკა? გიბრუნდებით ანტივირუსზე მოგახსენებთ ახლა, ყველას გსმენია ტერმინი კომპიუტერული ვირუსი ალბათ, ბევრი ჩვენთაგანი ალბათ შეუწუხებია კიდევაც და დაუზარალებია. და რას წარმოადგენს თვითონ მავნე პროგრამული უზრუნველყოფა ვირუსი? მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის მავნე კოდი, მავნე პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც გამოიყენება ცუდი მიზნებისთვის. დანიშნულების მიხედვით ჩვენ ვიცნობთ მრავალი სახეობის ვირუსს, მაგალითისთვის სლაიდზე ვხედავთ ჩვენ malware-ი, ტროიანი, spyware-ი, ransomware-ი, რომელთა ყოველ მათგანს აქვს დანიშნულება და ჩვენ ვხვდებით ყოველდღიურად მათ მრავალ სახეობას. მათ შორის წლების განმავლობაში ყველაზე მეტი ალბათ ransomware-ის შესახებ გვსმენია და შეუწუხებია ბევრი ჩვენი თანამოქალაქე. ransomware-ი ეს არის ვირუსის ტიპი, რომელიც სისტემაში შემოსვლის შემდეგ შიფრავს ჩვენი მყარი დისკის, ჩვენი კომპიუტერის მეხსიერებას. შიფრაციის შედეგად ჩვენი ინფორმაცია, რაც გქონდა კომპიუტერზე შენახული, ხდება გამოუსადეგარი ფაქტიურად და გასაღების გარეშე მათი გახსნა შეუძლებელია. ხოლო გასაღების მისაღებად ჰაკერები ითხოვენ გამოსასყიდს და გამოსასყიდის მიღების შემდეგ ზოგიერთ მსხვერპლს აძლევენ გასაღებს. თუმცა ყოფილა ისეთი შემთხვევებიც, როდესაც თანხის გადახდის შემთხვევაში დაზარალებულს არ მიუღია გასაღები, რომელთაც გახსნდა თავის ფაილებს. მსგავსი მავნე პროგრამების გასანეიტრალებლად გამოიყენება ანტივირუსული პროგრამული უზრუნველყოფა და ხშირად სამწუხაროდ ვხვდებით ისეთ მოსაზრებას, რომ ანტივირუსი არაფერს აკეთებს და ანტივირუსის გამოყენება ბევრს არაფერს არ გვაძლევს. ანტივირუსი არაფერს არ გვაძლევს, ვერ დავეთანხმებით საბედნიეროდ, იმიტომ რომ კი, ანტივირუსი 100%-იანი დაცვის გარანტიას არ გვაძლევს, თუმცა გვაძლევს მაღალი ქმედების კოეფიციენტს, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა ვირუსისგან დაცვა შეუძლებელია, რადგან მავნე კოდის გენერირება ყოველდღიურად ხდება, ანუ მრავალი ადამიანი წერს მავნე კოდს და მათი რაოდენობა ძალიან დიდია, თუმცა ძალიან დიდი რაოდენობა პროცენტულად ცნობილია მავნე კოდების და ეს სია ნუსხა, ასე რომ ვთქვათ, მარტივად ინახება ჩვენი ანტივირუსის მონაცემთა ბაზებში, რომლებიც შემდეგ უკვე კომპიუტერში მუშავდება და მსგავსი კოდის აღმოჩენის შემთხვევაში ანტივირუსი უკვე ანეიტრალებს ამა თუ იმ მავნე პროგრამას. შემიძლია გარწმუნოთ, რომ უმრავლესობა ვირუსებისა, რაც კი არსებობს, მოხვედრილია ანტივირუსების სხვადასხვა ბაზაში და ჩვენს კომპიუტერში მოხვედრის შემთხვევაში ანტივირუსი დაგვიცავს ამ საფრთხეებისგან. ამით მინდა და რომ გამენეიტრალებინა მითი იმის შესახებ, რომ ანტივირუსი ბევრს არაფერს იცავს ჩვენს კომპიუტერში, ანტივირუსი გვიცავს უმრავლესობა ვირუსებისგან. თავარია, რომ ანტივირუსი ყოველდღიურად
განვაახლოთ და მივაწოდოთ მას ვირუსების შესახებ ახალი ინფორმაცია, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ახალი და ტრენდული ძირითადი მავნე კოდებისგან დაიცვას ჩვენი სისტემა. ასევე ჩვენი პრეზენტაციის სრულობისას შევეხებით უსადენო ქსელს, Wi-Fi-ს, თუ როგორ გამოვიყენოთ Wi-Fi საჯარო სივრცეებში. თვითონ Wi-Fi თავისი ტექნოლოგიით წარმოადგენს რადიო ქსელს, რომლის ტალღებიც ვრცელდება ღია სივრცეში, მათ შორის ჩვენი სახლის ფარგლებს გარეთ. იგივე საჯარო სივრცეში ბევრი ადამიანისთვის არის ხელმისაწვდომი Wi-Fi ქსელი. აქედან გამომდინარე Wi-Fi ქსელზე თავდასხმის და ჰაკინგის სხვადასხვა მეთოდები და საშუალებები არსებობს. მაგალითად, თქვენი კომპიუტერის სხვა მოწყობილობიდან გადაცემული და მიღებული ინფორმაციის გადაჯერა. მსგავსი შეტევები არსებობს, ანუ ჰაკერს შეუძლია გადაიჭიროს ინფორმაცია, რასაც გადასცემთ წარმატებული შეტევის დროს. ასევე სხვადასხვა ტიპის შეტევები შეიძლება განხორციელდეს თქვენს კომპიუტერში შემოღწევა და სხვა. ამიტომ მნიშვნელოვანია, როდესაც საჯარო სივრცეში მუშაობთ და ხშირად ბევრს გვიწევს მუშაობა საჯარო სივრცეში, საჯარო Wi-Fi-ის გამოყენება. მნიშვნელოვანი გამოვიყენოთ VPN ტექნოლოგია. VPN ტექნოლოგია ეს არის ქსელური ტექნოლოგია, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენს მიერ გადაცემული და მიღებული ინფორმაცია მოვაქციოთ გარკვეულ ვირტუალურ ტუნელში, გვირაბში, რომელიც იყენებს შიფრაციას და Wi-Fi ქსელზე წარმატებით თავდასხმის შემთხვევაში ჰაკერი ბოროტმოქმედი ვერ შეძლებს ამ ინფორმაციის წაკითხვას, რადგან ის იქნება დაშიფრული. აქედან გამომდინარე, ჩვენი ინფორმაცია იქნება დაცული. ანუ ეს არის დახურული კავშირის შესაძლებლობა, რომელსაც უზრუნველყოფს უკვე სხვადასხვა კომპანიის IT სამსახური, სადაც მუშაობთ. მათ შეეხება სახლის უსადენო კავშირს Wi-Fi-ის. თითქმის უმრავლესობას გვაქვს სახლში Wi-Fi მოწყობილობა, როგორც ვახსენე, Wi-Fi რადიო სიგნალია და გადის ჩვენი სახლის პერიმეტრის გარეთ, რაც ბოროტმოქმედს შესაძლებლობას აძლევს, რომ დაიჭიროს, ასე ვთქვათ, და განახორციელოს, ეცადოს ან განახორციელოს მასზე შეტევა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სახლის Wi-Fi-ის მივაქციოთ ყურადღება და რამოდენიმე რჩევას მოგცემთ. ამასთან დაკავშირებით, პირველი ეს არის, რომ ხშირ შემთხვევაში თვითონ ინტერნეტის მომწოდებელი პროვაიდერი გვთხოვნის ხოლმე ხელშეკრულების საფუძველზე ამ მოწყობილობას და გვიმონტაჟებს სახლებში ან ჩვენ ვტყიდულობთ. ორივე შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ გამოვცვალოთ ადმინისტრატორის პანელის პაროლი ამ მოწყობილობებზე. თუ მაგალითად თქვენ არ გაქვთ ტექნიკური შესაძლებლობა, რომ ეს განახორციელოთ, თხოვოთ თვითონ მომწოდებლს, ვინც გიმონტაჟებთ, რომ თქვენი ხელით დაგადებინოთ პაროლი მსგავს სისტემაზე. ასევე დავაყენოთ ძლიერი პაროლი თვითონ ქსელზე წვდომის დროს. მნიშვნელოვანია ასევე განვახორციელოთ მონიტორინგი თუ რომელი მოწყობილობებია მიმდინარეთ დაერთებული ჩვენს Wi-Fi მოწყობილობაზე. გავაკეთოთ ერთგვარი ფილტრაცია, რომ მხოლოდ ჩვენი მობილური ტელეფონები და კომპიუტერები იყოს თქვენს ქსელში ჩართული. ამას ეწოდება მაგ ფილტრაცია, მაგ მისამართით ფილტრაცია, რის მიხედვითაც თვითონ ფიზიკური მოწყობილობები იდენტიფიცირდება ქსელში და შევძლებთ, რომ შევზღუდოთ წვდომა ისე, რომ მხოლოდ ჩვენს ლეგიტიმურ მოწყობილობებს კონდეს მარტო წვდომა ჩვენს ქსელში. ასევე შეგვიძლია და რეკომენდირებულია დავფაროთ Wi-Fi-ის სახელი, SSID, რაც ნიშნავს იმას, რომ უბრალო სკანირების დროს, როდესაც ჰაკერი ჩართავს Wi-Fi-ის, არ გამოჩნდება ქსელების ნუსხაში თქვენი Wi-Fi. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის ის, რომ Wi-Fi მულტიფუნქციურ მოწყობილობებში ასევე გამოიყენება და დაინსტალირებულია მისი firmware-ი, ეგრეთ წოდებული პროგრამული უზრუნველყოფა, რომელსაც ასევე თავისი
სისუსტეები გააჩნია და მნიშვნელოვანია დავააპდეითოთ, განვაახლოთ მისი პროგრამული უზრუნველყოფაც, რადგან ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ აღმოჩნდება ისეთი ხარვეზი ამ მოწყობილობაზე, რომელზეც მის განხორციელება შესაძლებელია პაროლის გარეშეც კი, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს მოწყობილობებიც განახლებული გქონდეს. და ასევე გავუწიოთ რეგულარული მონიტორინგი, ვინმე ხომ არ შემოვიდა ჩვენი კომპიუტერების გარდა ჩვენს Wi-Fi მოწყობილობაზე და ასევე ქსელის პაროლიც შევცვალოთ მაღალი სიხშირით, რეკომენდირებულია. ძირითადი რეკომენდაციები Wi-Fi-სთან დაკავშირებით მოგახსენეთ. კითხვები შეგიძლიათ მოიწეროთ, ახლა კი გადავალ უკვე მობილური აპლიკაციების უსაფრთხოებაზე. პირველი წესი, რასაც აუცილებლად გირჩევთ რომ დაიცვათ, ეს არის რომ აპლიკაციები მობილურ ტელეფონებზე და არ მხოლოდ მობილურებზე, რა თქმა უნდა გადმოწეროთ მხოლოდ სანდოწყაროდან ოფიციალური მაღაზიებიდან, როგორც არის Google Play Store და App Store Apple-ის შემთხვევაში. ასევე, რა თქმა უნდა, ამ მაღაზიებში იპარება მავნე კოდის მქონე აპლიკაციები, რომლებიც შეიძლება გითვალთვალებდნენ ან თქვენზე ინფორმაციის შეგროვებას ცდილობდნენ, ამიტომ მიაქციეთ ყურადღება, ვინ არის აპლიკაციის მწარმოებელი და რა ტიპის უფლებებს ითხოვს თქვენს ტელეფონზე ან პლანშეტზე ესა თუ ის აპლიკაცია. მაგალითისთვის რომ გითხრათ, არის შემთხვევები, როდესაც გარკვეული კალენდარის ტიპის აპლიკაცია ითხოვს ცდომას მედია ფაილებზე, კონტაქტებზე, თქვენს ადგილმდებარეობაზე, ტელეფონზე და ასე შემდეგ. რაც ცოტა საეჭვოა და ამდენი ინფორმაციის შეგროვების უფლება არ უნდა მივცეთ მსგავსი ტიპის აპლიკაციას. ასევე მნიშვნელოვანია თვითონ ეს აპლიკაციებიც დროულად განვაახლოთ, იმიტომ რომ რამდენი აპლიკაციაც გვაქვს ჩართული ჩვენს მოწყობილობაზე, იმდენი სისტემა მუშაობს ზედ, უფრო ახმადი რომ იყოს თქვენთვის და იმდენი კომუნიკაცია გარე სამყაროსგან, ანუ ყოველი აპლიკაცია აწარმოებს კომუნიკაციას გარე სამყაროსგან და თქვენ ზრდით რისკის ჯგუფს, ანუ ამატებთ შეტევის ვექტორებს უბრალოდ, იმიტომ რომ ყველა აპლიკაციას შეიძლება კონდეს თავისი სისუსტე, რაც შეიძლება წარმატებით გამოიყენოს ჰაკერმა, ამიტომ მნიშვნელოვანია დავააპდეითოთ ყველა აპლიკაცია დროულად. მობილურ ტელეფონებზე ასევე მნიშვნელოვანია დავაყენოთ პაროლი ან PIN კოდი, რომლის გამოყენებითაც ჩვენ დავიცავთ ჩვენს ტელეფონს დაკარგვის შემთხვევაში ან უბრალოდ თუნდაც დაგვრჩება იგი, რომ არ მოახდინონ ჩვენი ინფორმაციაზე წვდომა. ასევე მნიშვნელოვანია მობილურის მეხსიერების შიფრაცია გავაკეთოთ. მეხსიერების ამოღების შემთხვევაში რომ ვერ მოახერხოს ვერავინ თქვენი ინფორმაციის წაკითხვა, გავააქტიუროთ Find My Phone ფუნქცია, რომლის გამოყენებითაც შევძლებთ დაკარგული ტელეფონის პოვნას ან დისტანციურად მასში განთავსებული ინფორმაციის წაშლას სრულად. ასევე განვაახლეთ ტელეფონები, პლანშეტების ოპერაციული სისტემები და გააკეთეთ მასზე მოწყობილობებზე არსებული ინფორმაციის რეზერვირება ხშირად. იქნება ეს cloud-ში თუ თქვენს პირად მოწყობილობებზე. ძირითადი ინფორმაცია ეს შეიძლება დავარეზერვოთ ჩვენი ინფორმაცია. კი ბატონო. ახლა კი გადავცემ სიტყვას ანზორს, რომელიც გვესაუბრება ბავშვებზე, ან ბავშვების უსაფრთხოებაზე ინტერნეტში და კიბერსივრცეში, როგორ დავიცვათ ბავშვები ზეგავლენისგან, ბულინგისგან და ასე შემდეგ. ანზორ? დღესდღეობით ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური განსაკუთრებით მშობლებისთვის არის ის თუ როგორ დავიცვათ ჩვენი შვილები, ბავშვები ინტერნეტ სივრცეში, რადგან ისინი დღესდღეობით უფრო მეტ დროს ატარებენ ონლაინ გარემოში, ციფრულ გარემოში, ვიდრე აქამდე ატარებდნენ. მათი სკოლის გაკვეთილები იქნება თუ უნივერსიტეტში ლექციები, გადავიდა გარკვეულწილად ონლაინ გარემოში
და ისინი რეგულაციებიდან გამომდინარე, თქვა, ვერ სახლებიდან გადიან, ვერ ხვდებიან მეგობრებს, ვერ თამაშობენ პირობითად ფეხბურთს ეზოში და ასე შემდეგ და ისინი გაცილებით მეტ დროს ატარებენ თავიანთ კომპიუტერთან, ტელეფონთან, ელექტრონულ მოწყობილობებთან, რომელიც რა თქმა უნდა ინტერნეტშია ჩართული. მნიშვნელოვანი 4 თემა გამოვყავით ამ ტიპის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ეს არის კიბერბულინგი, ონლაინ პორნოგრაფია, რომელიც ინტერნეტით ვრცელდება, სახიფათო კონტაქტები და ონლაინ თამაშები. კიბერბულინგი ბევრი ტიპი შეიძლება იყოს, მათ შორის მაგალითად შეურაცხმყოფელი ტექსტები და მეილები, რომლებიც შეიძლება ჩვენმა შვილებმა მიიღონ სხვადასხვა გზით, როგორც არის თქვა სოციალური ქსელი, სხვადასხვა ფორუმები, ელექტრონული პოსტა და ასე შემდეგ. შესაძლოა მიიღონ მავნე მესიჯები, სურათები, ვიდეოები, სადაც ასახულია სხვისი დამცირების ან შეურაცხყოფის ფაქტები, სხვისი მიბაძვის ონლაინ რესურსები, ონლაინ ჭორები, რომლებიც აქტიურად შეიძლება ვრცელდებოდეს და უარყოფით გავლენას ახდენდეს ჩვენი შვილების ფსიქიკაზე, ასევე სხვისი დამამცირებელი რესურსები და ეგრეთ წოდებული fake account-ები, ტყუილი ანგარიშები, რომლის მიზანი არის სხვა მესამე პირის ან თუნდაც ჩვენი შვილების გარკვეულ მოტყუება, შეყვანა შეცდომაში, მათი დაშანტაჟება, მათი დაშინება და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანი ასეთ დროს ყურადღება მივაქციოთ თუ რა ტიპის ინფორმაციას აგზავნიან ჩვენი შვილები ონლაინ სივრცეში, რათა ერთ დღესაც მათი სურათი იქნება თუ გაგზავნილი ინფორმაცია მათ საწინააღმდეგოდ არ შემოbrunდეს. ონლაინ თამაშები ალბათ თითეული ჩვენგანის ოჯახში ბავშვი, რომელიც ალბათ 8-7 წლამდე არის, უფრო ამ შუალედში არიან დაკავებულები ონლაინ თამაშებით, თუმცა უფრო დიდებიც რა თქმა უნდა აქტიურად მოიხმარენ ამ ტიპის თამაშებს, თუმცა მსოფლიო ტრენდი არის, რომ 91% ამ შუალედში 8-7 წლამდე ბავშვებისა დაკავებულია ონლაინ თამაშებით, ხოლო ამ 91%-ის 64% თამაშობს სხვებთან ერთად, ეგრეთ წოდებულ მულტიპლეიერში, რაც გულისხმობს გარკვეულ ონლაინ სივრცეში მათთვის ნაცნობი თუ უცნობ ადამიანებთან ერთად გარკვეული საზოგადოების შექმნას და იქ მოქმედებას. ასეთ თამაშებში როგორც წესი არის ჩათი, ხმოვანი შეტყობინებების გაგზავნა და ასე შემდეგ. 50-50%-მა არც კი იცის, ანუ ვინც თამაშობს, მათმა ნახევარმა არც კი იცის, ვისთან ერთად თამაშობს. ხოლო 17%-ს, რაც საკმაოდ მაღალი რიცხვი არის, გამოცდილება აქვს ბულინგის და დამცირების სწორედ ონლაინ თამაშების პლატფორმებში. ასევე ამიტომ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჩვენი შვილები რა თამაშებს თამაშობენ და მინიმუმამდე შევამციროთ ის დრო, რომელსაც ისინი ატარებენ ონლაინ თამაშებში. ონლაინში მოთამაშე ბავშვების მესამედი ფაქტობრივად იმისათვის, რომ გაუმჯობესოს მათი თამაშის დონე, მათი თამაშის გმირის შესაძლებლობები და ასე შემდეგ, ან მალე განავითაროს თავიანთი პროგრესი ამ თამაში, ხარჯავს მშობლების ფულს, რა თქმა უნდა, უმეტესობა უჩუმრად და ესეც მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს მშობლებისთვის, რათა ყურადღება მიაქციონ თუნდაც თავიანთ საკრედო ბარათებს, რათა არ გამოიყენონ მათმა შვილებმა არაავტორიზებულად ესეთი საბანკო ინფორმაცია ონლაინ თამაშების დროს. სახიფათო კონტაქტები ასევე ერთ-ერთი ყურადსაღები თემა არის ონლაინ სივრცეში ნავიგაციის დროს. შესაძლოა ჩვენი შვილების ეგრეთ წოდებული Facebook მეგობარი ან სხვა სოციალურ ქსელში მეგობარი გახდეს ისეთი ადამიანი, ვისაც არ ვიცნობთ არც ჩვენ, არც ჩვენი შვილები და გარკვეული პერიოდის მერე მან ჩვენ შვილებთან დაიწყოს, ბავშვებთან დაიწყოს ისეთი ტიპის კომუნიკაცია, რომელიც არ იქნება მისაღები არც ბავშვისთვის, ან შეიყვანოს შეცდომაში, გააგზავნოს მას გარკვეული ინფორმაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოთ ჩვენი შვილების ონლაინ ანგარიშების, მათი გარემოს დაცულობა, ვურჩიოთ მათ და ვასწავლოთ როგორი ტიპის პაროლები დაადონ, ჩაუვარდოთ ორდონიანი აუთენტიფიკაციის მექანიზმი ასეთ ტიპის რესურსებზე. ეცადეთ გარკვეული პერიოდულობით თუნდაც
ზედამხედველობა გაუწიოთ იმ კონტაქტებს, ვისთანაც ბავშვს ურთიერთობა აქვს და რა თქმა უნდა მათთან შეთანხმებით და სწორი კომუნიკაციის გზით ასეთი კონტაქტები წაშალოთ. ესაუბრეთ ბავშვს იმ ყურადსაღებ საკითხებზე, ფაქტებზე, რომელიც ფიქსირდება ონლაინ სივრცეში ინფორმაციის გაზიარებასთან და უცნობ ადამიანთან კონტაქტის დროს, იმ საფრთხეებზე, რომელიც ამას უკავშირდება, რათა ბავშვმა თვითონვე იცოდეს, მასაც ჰქონდეს გარკვეული უნარჩვევები, როგორ მოიქცეს სხვადასხვა სიტუაციაში. იყავით მაქსიმალურად, განსაკუთრებით ამ პერიოდში მაქსიმალურად ჩართული თქვენი ბავშვების ციფრულ სამყაროში. ეს თავი რო გარკვეულწილად შევაჯამოთ, გარკვეული რჩევების კრებულს შემოგთავაზებთ, ეცადეთ რომ ბავშვებს შემომციროთ მაქსიმალურად დრო ღია კომუნიკაციებისთვის ონლაინში, ეცადეთ რომ ონლაინში ყოფნის დროს ასევე მეტი დრო გაატაროთ მათთან ერთად და მაქსიმალური დაკვირვების ქვეშ გყავდეთ. ეცადეთ რომ თქვენ იზრუნოთ არა მხოლოდ თქვენს პირად მოწყობილობებზე, არამედ ბავშვის მოწყობილობებზე, თუ მას აქვს მობილური ტელეფონი, პირადი კომპიუტერი და ასე შემდეგ, პლანშეტი და ასე შემდეგ და ეცადეთ რომ აღჭურვოთ ის ანტივირუსით განაახლოთ პროგრამები, ის თემები, რაზეც დღევანდელი ვებინარის განმავლობაში მე და ნიკამ ვისაუბრეთ. ეცადეთ რომ ისეთი შემთხვევების გარდა, როგორც არის ვიდეო გაკვეთილები და მსგავსი ტიპის აქტივობები, რა დროსაც ვთქვათ იგივე ვიდეო თვალი ჩვენი ტელეფონის თუ ლეპტოპის საჭირო არის, ეცადეთ რომ სხვა არასაჭირო შემთხვევებში ეს კამერა იყოს დაფარული, გაუმჭირვალე პარკი იქნება, თუ სპეციალური მოწყობილობებიც არსებობს, რათა არ მოხდეს არაავტორიზებულად გარკვეული გამოსახულების ჩაწერა. ეცადეთ რომ დაბლოკოთ თქვენი შვილებისათვის არასაჭირო, არასასურველი ონლაინ რესურსები და განახორციელოთ ეგრეთ წოდებული parental კონტროლები, რაც გულისხმობს იმას, რომ ვაკონტროლებთ გარკვეულწილად ჩვენი შვილი რა ონლაინ რესურსებს მოიხმარს, რა აპლიკაციები აქვს კომპიუტერსა თუ ტელეფონში და ასე შემდეგ. ეცადეთ რომ დააწესოთ თქვენი შვილისთვის ლიმიტი, რაც მან უნდა გაატაროს ონლაინ სივრცეში და მიეცით მას სტიმული, რომ სხვა ტიპის აქტივობებით დაკავდეს. ეცადეთ ასევე რომ მოწყობილობა, რომელსაც ბავშვი იყენებს, ლეპტოპი იქნება, პერსონალური კომპიუტერი თუ თუნდაც მისი ტელეფონი, ეცადეთ რომ ბავშვი მოიხმარდეს ამ ტიპის მოწყობილობებს ღია სივრცეში, ანუ ისეთ სივრცეში, სადაც თქვენც იმყოფებით და არ იყოს განთავსებული ბავშვის პირად ოთახში და სხვა ტიპის დახურულ ოთახებში, რათა მარტივად გქონდეთ ამ თვალში მოხვდეთ რაიმე არასასურველი ქმედება. აკონტროლეთ რა აპლიკაციებს მოიხმარს ბავშვი და ასევე გაეცანით და შეამოწმეთ ეგრეთ წოდებული privacy setting-ები ყველა იმ თამაშის აპლიკაციის, რომელსაც ბავშვი იყენებს, რადგან სწორედ როგორც წესი ასეთ ხელშეკრულებებში, ონლაინ ხელშეკრულებებში არის და წესებში არის ის მოცემული თუ რაზე განახორციელებს წვდომას ესა თუ ის აპლიკაცია ან თამაში და რა ტიპის ხელშეკრულება იდება გარკვეულწილად თქვენსა და ამ აპლიკაციისა თუ თამაშის მომწოდებელს შორის. ეს იყო ჩვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი თემები, რომელიც დღესდღეობით მასიურად გვიდგას საზოგადოებას, თუ რას მივაქციოთ ყურადღება, როგორ დავიცვათ ჩვენი პირადი, ჩვენი სამსახურეობრივი თუ ჩვენი შვილების ციფრული გარემო, რათა არ მოხდეს ჩვენს და თუნდაც იმ კომპანიებისა თუ პიროვნებების ინფორმაციაზე არაავტორიზებული წვდომა, ვიზე პასუხისმგებელი ჩვენ ვართ, არ მოხდეს ამ ინფორმაციის დაზიანება, ხელმისაწვდომობის შეზღუდვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ გექნებათ დამატებით კითხვები დღევანდელი ვებინარის შემდეგ, ან დაგჭირდებათ ჩვენი დახმარება, ეს იქნება ინფორმაციული უსაფრთხოების კონსულტაციები, ტრენინგები თუნდაც თქვენი თანამშრომლებისთვის, აუდიტი, იგივე ფიშინგის სიმულაცია და ასე შემდეგ. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ამ სლაიდზე მითითებულ მისამართებზე, როგორც ელექტრონულ პოსტაზე, ისე ტელეფონის ნომერზე, ხოლო თუ საჭიროება გექნებათ იმისათვის, რომ გადაამზადოთ თქვენი თანამშრომლები, თქვენი სამსახურის სტაფი, ასე ვთქვათ, რათა მათ აიმაღლონ კვალიფიკაცია, მათთვის ცნობილი იყოს საუკეთესო პრაქტიკები, რა შემთხვევაში როდის მოიქცნენ და ასე შემდეგ, შეგიძლიათ ბიდიო აკადემიის, მიმართოთ ბიდიო აკადემიას და ჩვენ ბიდიო აკადემიის სივრცეში, ასე ვთქვათ, გაგიწევთ შესაბამის მომსახურებას.
ასევე მნიშვნელოვანია, რომ არსებულ სიტუაციაში ონლაინ ტრეინინგების დროს ბიდიო აკადემია თავის მომხმარებლებს თავაზობს ნებისმიერ კურსზე 20%-იან ფასდაკვირვებას. იქნებათ შეკითხვები დღევანდელი ვებინარის დასრულების შემდეგ, ან თქვენ, ან მათ ვინც ამ ვებინარის ჩანაწერის მოგვიანებით ნახავს, ისევ და ისევ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ მე და ნიკას მითითებულ საკონტაქტო ნომრებზე. და თუ გენდომებათ თქვენი სტაფისთვის გარკვეული ტრეინინგები ინფორმაციული საფრთხეების კუთხით, მიმართეთ ბიდიო აკადემიას და ჩვენ სიამოვნებთ გაგიდოთ შესაბამის მომსახურებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა ნიკა დღევანდელი ვებინარისთვის ასევე და მთელ გუნდს, რომელიც დაგვეხმარა ამ ვებინარის მომზადებაში. მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებთ ნახვამდის. მადლობა, ნახვამდის.